გადაახლდებათ ქალაქის სტუმრებს გასული წლისგან განსხვავებული ბათუმში წელს. რისი ნახვა შეუძლიათ ზღვისპირა ქალაქში სტუმრებს. გართობის რამდენიმე საშუალება, მათ შორისაა ქალაქის ხედების საჰაერო სივრციდან დათვალიერება. დღეს საუკეთესოდ დაგეგმავთ უამინდობის შემთხვევაშიც. რა დაგიჯდება ზღვისპირა ქალაქში დასვენება ისე რომ აქ იგი შთამბეჭდავი იყოს. ჯენი კვანტალიანის სიუჟეტიდან გაიგებთ. იუჯეტი, რომელიც ზღვისპირეთში დღეების სასიამოვნოდ გასატარებლად დაგჭირდებათ, მოიცავს ტრანსპორტირების, კვების და განთავსების თანხას. თუმცა ამას სურვილის შემთხვევაში სათავგადასავლო და ექსტრემალური ტურების ღირებულებაც ემატება. ბათუმის სხვა რაკურსით შესაგრძნობად თანხასთან ერთად დროის დახარჯვაც ღირს. ორი დღეა აქ ვარ, ჩამოვედი დედასთან ერთად. ეს არის პირველი ვიზიტი საქართველოში. ძალიან მოგვეწონა ბათუმი. ამინდიც შესანიშნავია. სამომავლოდ ვფიქრობ ჩემს მეგობრებთან ერთად ჩამოსვლას. აი მაშინ უფრო მეტ გასართობ ადგილს შევარჩევთ აქ. პირველად ვარ აქ და ძალიან მომეწონა, რაც ყველაზე მაგარია არის დიდი პლაჟი, სუფთა ზღვა და საკმარისი ადგილები გასართობად, ნებისმიერი გემოვნების და ასაკის ტურისტის. ყველაფერი ძალიან მოგწონს. ძალიან, მაგრამ ჩვენ ჩამოსვლაც მოვასწარეთ და გარუჯვაც. საოცარი პარკი გაქვთ. კითხვა რაც გაგვიჩნდა ის არის, რატომ არ მუშაობს ამ წუთას ქორწინების სახლი. იმის მიუხედავად, რომ დაქორწინებულები ვართ, თავიდან მოვაწერდით ხელს. თაფლობის თვეზე ჩამოვედით და ჯერჯერობით ყველაფერი ძალიან. ბათუმში ტემპერატურის მატებასთან ერთად სანაპირო ზოლზე დამსვენებელთა რიცხვიც მატულობს. წელს პირველად კანადური კომპანია ტურისტებს ახალ შეგრძნებებს ზღვის დონიდან 150 მეტრ სიმაღლეზე ვერტმფრენით სთავაზობს. უსაფრთხოების ზომებთან ერთად დაცულია ვიზიტორთა ინტერესებიც. ვერტმფრენიდან ბათუმის დანახვა განსხვავებული ხედებით. ექსტრემალური ფრენა მსურველებს 3 წუთის განმავლობაში დაახლოებით 50 ლარი დაუჯდებათ. ფასები გაფრენის მსურველთა რაოდენობაზე, სასურველ პერიოდსა და ხანგრძლივობაზეა დამოკიდებული. გვაქვს ტურები ნებისმიერი დონის მსურველისთვის და ვიზიტორისთვის, გვაქვს მოკლე ტურები ესე ქალაქის დასთვალიერებლად, ასევე მთიანი აჭარის მოსანახულებლად, გვაქვს კულტურული ტურები. ვინც უკვე ბათუმშიან ჩამოსვლა დაგეგმა, მათთვის ქალაქის ხედების დათვალიერება წვიმიან ამინდში. საბაგირო გზით არის შესაძლებელი. ქალაქის ცენტრიდან ფერიის მთამდე განსხვავებული ბათუმის ხედი სრულად იშლება. ორივე მიმართულებით 30 წუთიანი საბაგირო მარშრუტი 15 ლარი ღირს. ზღვაზე ჩამოსულ დამსვენებელს განსხვავებული ხედების ნახვა შეუძლია სწორედ ამ გზიდან 15 წუთის განმავლობაში. მათ აქვთ შესაძლებლობა სამახსოვრო ფოტოები გადაიღონ და ასევე დადგმენ იმ ხედებით, რომელიც ურბანულად, როგორც თანამედროვე, ასევე ძველ ბათუმს მოიცავს. ვინც ცას მაინც ზღვას ამჯობინებს, მაშინ წყლის ტრანსპორტი მათთვისაა. სკუტერით გასეირნება 60 ლარიდან იწყება. თანხა გასეირნების ხანგრძლივობასთან ერთად მატულობს. პარაშუტით ხტომა 70 ლარი ღირს. ჰიდროციკლით სეირნობა 5, დელტაპლანით ფრენის საფასური კი 100 ლარია. არჩევანის გაკეთება ფასთან ერთად ექსტრემის მოყვარულებს სხვადასხვა სატრანსპორტო საშუალებებზე შეუძლია. წვეებული შეიძლება ჩავთვალოთ ის, რომ არის შესანიშნავი ხედები, ჩვენი ქალაქის ხედი. ზღვიდან კატარღით იქნება გასვლა, იალქიანი ნავით იქნება იახტით გასვლა, თუ იგივე პარაშუტით იქნება ფრენა და დელტაპლანით, არის განსხვავებული ძალიან ლამაზი ხედები ჩვენი ქალაქის. გასულ წელს აჭარაში 1.307.969 ვიზიტი განხორციელდა. ტურიზმის დეპარტამენტში ამ მაჩვენებლის 5%-ით ზრდას პროგნოზირებენ.